მოგესალმებით გოგოებო, ჩემი სახელია რეძერგი და ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ ამიგოებო რიგით პირველ ვლოგს ჩემ ჩანელზე, სადაც ასე ვთქვათ, შემოგთავაზებთ ვიდეოს, ანუ პირველ ნაწილს, ეს ვიდეო იქნება სამ ნაწილად დაყოფილი, როგორც სათაურიდან გამოიტანეთ, დასკვნა ეს ვიდეო იქნება, ანუ ეს ვლოგი იქნება მოგზაურობაზე ჩემი და დედაჩემის ამერიკიდან საქართველოში და ყველაფერს გადავიღებ ხოლმე მოკლედ გზადაგზა. თუ საშუალო მომენტმა გადავიღებ და გაჩვენებთ ნიუ-იორკსაც და აეროპორტს რა თქმა უნდა გადავიღებ, ასევე ანუ შემოგთავაზებთ ანუ ამ ვიდეოს სამ ნაწილად. პირველი ნაწილი მოკლედ დღეის ასე ვთქვათ, დღეისთვის, რაც მაქვს თქვენთვის გამზადებული, მოკლედ სულ რამდენიმე დღის წინ გავიგე მეც რომ საქართველოში მოვდივართ, ანუ უკვე კაი ხანია ვიცოდი, მაგრამ კონკრეტული თარიღი არ ვიცოდი და მე მგონი არც გამაკრიტიკებთ მაგაზე, რომ ინტერნეტში არასოდეს ვლაპარაკობდივარ ხოლმე და უმეტეს თომამდე რომ ზაფხულში ჩამოვდივარ, იმიტომ რომ ვილაპარაკო ამდენი ადამიანის წინაშე, პირად ცხოვრებაზე და პირად გეგმებზე, როდის აპირებ მოგზაურობას, როდის არა, არ მგონია ძალიან ასე ვთქვათ, უსაფრთხო იყოს, ასე რომ მერჩინა პირადად მე თავი შემეკავებინა და ჩემი მშობლების და ჩემი უმეტესად მეგობრებიც მაგას მირჩევდნენ მოკლედ. ნუ რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს აქ ძალიან ბევრი ბარგი გამზადებული ასე და ჩემმა მითხრა სულ რამდენიმე საათის წინ ჩამელაგებინა. ნუ ასევე სანამ ამ ვიდეოს და ამ ყველაფერს ბარგის შალაგებას დავიწყებ, მინდა რომ წინასწარ დიდი ბოდი შემოგიხადოთ ბექგრაუნდისთვის და ჩემი თმის არეულობისთვის მოკლედ, იმიტომ რომ სულ როგორც გითხარით, რამდენიმე საათის წინ მოვედი, ვინც ბევრმა შეიძლება არ იცოდეთ, აი ჩემი თმა როგორ გამოიყურება მოკლედ. განსაკუთრებით, ანუ როდესაც ახალდაბანელზე რა, ანუ სულ რამდენიმე საათის წინ მოვედი მოკლედ სამსახურიდან და აუ თმა იმერე როგორ მოგიმენ ზღარბი ვითვარ პროსტა ზღარბს რომელსაც გძელი ისენი აქვს. თუ გაქვთ ნახი არ ვიცი. როდესაც სამსახურიდან მოვედი, მოკლედ დედაჩემმა მითხრა რომ ეს ბარგი და ყველაფერი რამე ჩამელაგებინა და გამემზადებინა ყველაფერი რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ ორ შაბათს უკვე მითხრა რომ საღამოსკენ ალბათ გამოფრინდებოდით, ან შეიძლება სადღაც შუა დღისკენ რა. დაახლოებით სადღაც 5 საათიდან 6 საათამდე ჩვენი თვითმფრინავის ჩაჯდომები დაიწყებოდა, ჩვენი რეისი. ნუ დღეს არის კომპიუტერში შევხედავ მაინც დავაზუსტებ, ხო, 20 რიცხვი, ანუ დღეს არის 20 მოკლედ, რა თქმა უნდა, წელი იმედია ლაპარაკიც არ უნდა მაგას. დღეს არის რიცხვი 20 და როგორც ანუ დედაჩემმა მითხრა დაახლოებით 23-ში უკვე მე მგონი ვიქნებით საქართველოში რა. წესით ეგრე უნდა იყოს 23-ში ღამეს. ნუ როგორც გითხარით, მოკლედ დავიწყებ ბარგის ჩალაგებას და წინასწარ კიდევ ერთხელ დიდ ბოდიშ გიხდით ბექგრაუნდი არეულობისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დრო ნახდადან მქონდა დამელაგებინა და არც მაქვს ვცდილობ მაქსიმალურად ყველაფერი რაც შეიძლება სწრაფად გავაკეთო და ასე თქვა როგორც ამერიკაში იტყვიან ხოლმე რაშზე ვარ, მოკლედ ვცდილობ რაც შეიძლება ყველაფერი სწრაფად გავაკეთო და ანუ პლუს ვლოგინგიც მოვასწრო, იმიტომ რომ დაწუნებულად ძალიან ბევრს დაგაინტერესებთ ეს ჩემი ასე თქვა მოგზაურობა და ბევრ რაღაცა ისეთ ნახავთ, რამაც შეიძლება დაგაინტერესოთ ამერიკაში. ვახ, ჩემი რამდენს ვლაპარაკობ. მოკლედ დავიწყოთ ამიგოებო. ეხლა გადავინდოს მოკლედ კამერას ჩამოვკიდებ, ანუ კი უბრალოდ დავამაგრებ, რატომ და ჩამოვკიდო კამერა, დავამაგრებ მოკლედ კამერას ტრაიპოდზე და განახებ უყოლას თუ რამხელა ამოცანიც ქვეშ ვარ, იმიტომ რომ მაქვს ორი ჩანთა, ერთი საშუალო ზომის, მეორე საკმარისად დიდი და ანუ ამ ორ ჩანთაში ერთი საშუალო და მეორე საკმარისად დიდში უნდა ჩავალაგო 1000 ბარგი რამე. დაახლოებით ანუ მარტივად რო გითხრათ, პირველში ტანსაცმელი, მეორეში ჩემი საყვარელი აიტემები, ანუ ნივთები რა სიტყვაზე. Pravit, ფეხსაცმელები, უაზრობები, გასართობად მაგალითისთვის ლონგბორდი და ყველაფერს განახებთ მოკლედ ნახავთ რამე. მაშასე დავიწყოთ ამ ვლოგის ნაწილი პირველი. სანამ ვლოგერობას დავიწყებდი არასოდეს მიჩვენებია თქვენთვის ჩემი ოთახი, მაგრამ დღეს ოთახის ჩვენებას არც ვაპირე, მაგრამ პატარ-პატარ რაღაცას შემოგთავაზეთ რამდენიმე კადრს, იმიტომ რომ აუცილებელია განახოთ რაღაცები თუ რა არის ჩემი მისია მოკლედ. დღეისათვის ჩემი რეალური მისია რაც არის, ანუ ბარგის ჩალაგებისთვის, როგორც ხედავთ აი ამ ჩანთას, აი ამ დიდ ჩანთაში უნდა ჩავატიო ჩემი ფავორიტი ზომის ლონგბორდი, ძალიან ნორმალური ზომის არის, ანუ პატარა არის ვიტყოდი უფრო, მაგრამ მე პირადად პატარა ლონგბორდები უფრო მიზიდავს, კიდე მაქვს აი ეს ერთი ყველაზე დიდი და აი იქით საშუალო თუ ზუსტად არ ვიცი ზომაში როგორია რა. ანუ კონკრეტული რიცხვებით მე მგონი მარცხენა კედა, ხო, ესა ყველაზე დიდი. აი ახლა რომელსაც უყურებთ, ვეფხვი რომელსაც ახატია და ეს მეორე არის საშუალო. აი ეს კი მესამე, ყველაზე პატარა. და ნუ ყველაზე პატარა მაინც ჩემი ფავორიტია. ნუ რაც შეეხება ოთახს უცებ დაგათვალიერებინებთ ყველაფერს, ნუ ოთახის აქეთა კუთხე ძალიან ცარიელად გამოიყურება. ხოლო რაც შეეხება კომპიუტერის კუთხეს, ანუ ყველამ კარგად იცით ჩემი ვიდეოებიდან, ნუ ძველი ვიდეოები თუ მაინც გინახავთ როგორ გამოიყურება ჩემი კუთხე, კომპიუტერში და სეტაპში დეტალურად არ წავალ, იმიტომ რომ ამ ასე ვთქვათ, მასალას ალბათ სხვა ვიდეოსთვის შემოვინახავ რა და ამ საკითხს, იმიტომ რომ ერთი კაი დიდი ვიდეოს გაკეთება შემიძლია ჩემ სეტაპზე და შეიძლება მომავლისთვის შემოვინახავ. ანუ ვაფშე შეიძლება სანამ ამ ვიდეოს ნახულობთ ჩენელზე სეტაპის ვიდეო და ანუ ოთახის ტური უკვე გადაღებული მქონდეს. რა ვიცი მოკლედ, აქეთ 1000 კაბელები და როგორც გითხარით, დღეს მაქვს ორი მისია მოკლედ. აი ამ ყველაფერს ტანსაცმელს, ლეპტოპს, ტაბლეტს ანუ პლანშეტს რასაც ხედავთ. headphones ანუ ყურსასმელები და ეს ტანსაცმელი ვაფშე, ეს ყველაფერი უნდა ჩავატიო მოკლედ. აი
იმ ჩემოდანში, ხოლო რაც შეეხება ამ ფეხსაცმელებს, ვაფშე სულ ყველაფერს, longboards და tripods, რომელზეც ეს ვიდეო კამერა არის ახლა დამაგრებული, უნდა ჩავატიო მოკლედ აი ამ დიდ ჩემოდანში. Lions roaring in the morning sun, searching for a longer day. People feeling like the light has just come. We must never stop the way. Birds chirping and I hear my name. Grasping. ეს ასე პირველი ჩემოდანი უკვე გავამზადე რა, პირველი ჩემოდანი ძალიან მარტივი არის, ყველაფერი ჩავალაგე ვაფშე, უმეტესი ფეხსაცმელი, რომელსაც ვიყენებ ხოლმე ყოველდღიურ ცხოვრებაში, მაგრამ ერთის გარდა, აი ამ ბოტასებისა, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენს გიმოგზაურეთ მოკლედ თვითმფრინავით, მაგრამ ამერიკიდან საქართველოში, საქართველოდან ამერიკაში ვეჭახვიდე, უნდა გამოიცვალო ორი თვითმფრინავი. და ძალიან დიდი ტვინის ბურღი არის, მახსოვს პირველად, როდესაც ჩამოვედით საქართველოდან ამერიკაში, იცოდე ზმაზე ვიყავი ძალიან ისეთი რა, ხოაზე ხართ ჯინსი, რამე, რუმე, მე ხო პირველად ვიმოგზაურე მაშინ. და ძალიან ისემეც ვარ, სტანდარტულად და ძალიან არაკომფორტული იყო და ძალიან დავღლელი. მოკლედ, ასე თქვა, რთული გზით ვისწავლე ეგ თვითმფრინავში მოკლედ როგორ უნდა იმოგზაურო და როგორ უნდა ჩაიცვა. ძალიან კარგი ფეხსაცმელი შევარჩიე, მაგარი ბოტასები არის, ძალიან იმენე კომფორტული და ფეხი რო არ დამეღალოს, ყველას გაგიწევდით რეკომენდაციას თუ ოდეს მე მომავალში იმოგზაურებთ. აეროპორტში და თვითმფრინავში, როდესაც შეხვალთ, სამოგზაუროდ როდესაც მიდიხართ, ჩაიცვით უმეტესად სპორტული ფეხსაცმელი, სპორტული შარვალი და თუ ცივა სპორტული მაიკა. და თუ რა თქმა უნდა ზაფხულია, მოკლემკლავიანი მაიკა, იმიტომ რომ აი შეიძლება ვენტილაციის სისტემა კი არის უმეტესად თვითმფრინავში, რა თქმა უნდა არის უბრალოდ, მაგრამ იმდენად დამღლელია პოსტა 13 საათი განსაკუთრებით ერთ ადგილზე ჯდომა, რომ აი შეიძლება გააფრინო. პირადი გამოცდილებიდან გეუბნები დამიჯეთ, ასე რომ ყველაზე კარგი და ყველაზე კომფორტული ტანსაცმელი, ვიტყოდი რომ მოგზაურობისთვის შევარჩიე რომ მაგით წამოვიდე მოკლედ საქართველოში. რაც შეეხება ფეხსაცმელები, ეს კონკრეტული ფეხსაცმელები მაგიტომაც არ ჩავაწყე. რაც შეეხება ამ ჩანთას, ეხლა მოვიტან ტანსაცმელს და შევესწრები სულ ყველაფერი ჩავალაგო აქ. ნახოთ ამის ბაბუც ჩაიდევა თუ არა. ყველაფერი მოვიტანე, უმეტესად თითქმის ყველაფერი გამზადებული მაქვს 1-2 დეტალის გარდა, რასაც აუცილებლად განახებთ რა არის. ეს ტანსაცმელები რამენაირად უნდა მოვათავსო აი ამ პატარა ჩემოდანში და წარმოდგენა რა მაქვს ამას როგორ გავაკეთე, მაგრამ რავი, დედაჩემს უანახე მითხრა შეიძლება ჩაეტიოს რა, დედაჩემი ყოველ შემთხვევაში ვარაუდობს, იმიტომ რომ უბრალოდ ბევრს მოგზაურობს ხოლმე დედაჩემი და ნებისმიერი სხვა ჩემოჯახში და საქართველოდან ამერიკაში, ამერიკიდან საქართველოში და კარგად იცის ამოკლედ ასე ვთქვათ, ბევრი დეტალი და რავი, იმედია ჩაეტევა ამის ბაბუც კავშირი, ან თუ ჩატერმა მომიწია, არც მაგაზე წავალ, არც მაგას მოვერიდები ასე ვთქვათ რა, ნახოთ ამის ბაბუც როგორ იქნება, იმედია ჩაეტევა. დავიწყოთ. პატარა რეკომენდაცია სანამ კადრი ასწრაფდება და ამ ყველაფერს სწრაფად შემოგთავაზებთ. პატარა რეკომენდაცია თუ იმ ეწახვალთ სამოგზაუროდ და დედაჩემიც მაგას მეუნება, როდესაც რაღაცას ალაგებ, ჩემოდანში ყოველთვის დაიწყე ყველაზე დიდით. ყველაზე დიდი რაღაცები ჩალაგე და მოწამობაში დავიწყებ სპორტული ზედების, რაც ყველაზე დიდია და სპორტული შარვალი, რაც ყველაზე დიდია და ფუმფულა რა, თუ ცივი ამიდები იყო ამისათვის, ან თუ სხვაზე გარეთ გავიდი საღამოს და ცოტა გრილი ამიდია რა. მას ესე დავიწყოთ ამის ბაბუს. Life is happy but it's so insane. We must merely make a start. Savannah, I'm coming home. Savannah, we'll never be alone. Savannah, the beauty of the world. Savannah, let's all take a walk. Savannah. ფინიშის ხასთან მივედით უკვე თითქმის.
ყველაფერი რაც მინდოდა მე მგონი რომ ჩავაწყებ, всё. ეს აქ, ანუ ეს შეიძლება სადმე ცოტა გვერდზე დავდო, სადღაც ესე. მე მგონი რომ წავა, ხოლო ამ სპორტულ ზედას დავადებ აი აქ. მაგარი ჯერსკის ზედა არის, ისე ძალიან მევასება, მე მგონი წინა ვიდეოში მეც რა თუ სწორად მახსოვს, მოიცი განახებთ ახლა ვეუწებ. ფერები აქ პროსტა ისეთი ჯერსკი რავი, ანუ ურბან ჩასასმელი საერთოდ ბავშვობიდან ძალიან მომწონს, ანუ მუქი ფერები არასოდეს მომწონდა, როგორც აი შავი, ანუ ყავისფერს კიდე რა უჭირს, მაგრამ ანუ იმენე შავი ტანსაცმელის დიდი ფანი არა ვარ რა. შავი ერთადერთი სადაც მაცვია ხოლმე არის ძირითადად სახლი, ეგეც ანუ სპორტულები რა. всё, ეგ არის და ეგ. ამით ვაბუც მოკლედ, ამიგოებო, ანუ რაღაცეებს კიდე ანუ შეიძლება რაღაცეები შეიძლება დავამატო. ამ ჩანთაში თუ ჩაეტია რა თქმა უნდა რა ვინახოთ, ან შეიძლება უშე კიდე ერთი ჩანთა წამოვიღო რა, პატარა ჩანთა პროსტა. ამით ერთ რაღაცას გაჩვენებთ კიდე, აი ეს ჩანთა სადაც ვაპირებ რომ კამერა ჩაუდო და რაღაცეები ანუ ტელეფონის დამტენი, ლეპტოპის დამტენი, კიდე რა პლანშეტის დამტენი, კამერის დამტენი და ანუ ყველაფერი ანუ კამერის აქსესუარები და რაღაცები, ანუ პირადი ნივთები ასე ვთქვათ რა, ანუ რაც მე მიყვარს და რაც ელექტროტექნიკას ეხება, ძირითადად ანუ მაგალითად ყურსასმენები და რამე მომაქვს ამ ჩანთით, იმიტომ რომ ესეთი პატარა ჩანთის ამოტანა, ასე ვთქვათ, თვითმფრინავში შეგიძლია რა და გაძლევენ მაგის უფლებას. всё, ძირითადად ეგ არის მოკლედ, შემდეგი დღე, როდესაც დაიწყება, ანუ ორშაბათი უბრალოდ როცა გახდება, ორშაბათიდან უკვე ასე ვთქვათ, იგივე სტილით დავიწყებ ვიდეოს და უკვე მიხვდებით რომ აეროპორტში გასასვლელად მემზადებით და გზა ანუ ყველაფერს გადავიღებ, რა სიტყვაზე როგორ თუ არიცით მე ვცხოვრობ პენსილვანიაში და როგორ გავდივართ პენსილვანიიდან და როგორ შევდივართ ნენელა ნიუ-იორკში და რამე. თუ საშუალება მომეცა და ანუ თვითმფრინავზე ცოტა ხანი ლოდინი მოგვიწია, რასაც გავაკეთე, მოკლედ გავალ ცოტა ხანი ნიუ-იორკში და შევეცდები რომ დაგათვალიერებინოთ იქაურობა, თუ დრო გქონდა რა თქმა უნდა, ანუ ჩემზე არ არის მარტო დამოკიდებული, დედა ჩემზეც არის და თუ დრო გქონდა, ამას აუცილებლად დაგათვალიერებინებთ. ნუ ეგ არის და ეგ მოკლედ რა, მეტი არაფერი არ მეთქმის, იმედია კაი ვლოგი გამოვა, ეს იყო პირველი ნაწილი ამ ვლოგის და ის სადაა კაცო ესეთი მეორე ნაწილი. ოპა. ეხლა უნდა შევეცად რომ ეს რამენაირად შევკრა. კაუბი. როგორც თქვი, ანუ თუ დრო მექნება, აუცილებლად დაგათვალებინეთ ნიუ-იორკს. და რა იმედია მოკლედ, ანუ ტოტალი პირველი ნაწილი დავამთავრე ამ ვლოგის, იმედია კარგი რაღაცა გამომივა. ვაიმე, მარტო ჯერეს უნდა ჩავატიო. იმედია კარგი ვლოგი გამომივა და რა თქმა უნდა, იმედია თქვენც ისიამოვნებთ ამ ვლოგის ყურებით. ეგ არის და ეგ. ვლოგის პირველი ნაწილი შემიძლია ვთქვა, მოწმე მომენტში რომ დამთავრდა. გადავიდეთ მეორე დღეზე. მოკლედ დღეს არის 22 აპრილი და როგორც გითხარით, 22-ში უკვე გამომგზავრებოდი, ანუ ამერიკიდან საქართველოში და ანუ დღეს არის დღე, როდესაც უკვე ყველაფერი უნდა ჩავალაგოთ ვაფშე მე და დედაჩემმა, ანუ მამაჩემი დაგვეხმარება ამ ყველაფერში. მთელი ჩვენი ბარგი უნდა ჩავალაგოთ მოკლედ მანქანაში და უჩემი თმარა საშინლად მაქვს. არ და ვლოგის დროს რა რთულია ბიჭო ესე გასწორება კამერა რომ ესე გიყურებ ძალიან უცნაური შეგრძნება მაქვს. მოკლედ ამ ყველაფერს ეხლა რასაც გავაკეთებ, განახებთ ეხლა ყველაფერს ჩემ მანქანაში ყველაფერს ბარგს ჩავალაგებ. გამზადებული ვარ უკვე ტანსაცმელი, რამე რომ ძალიან კომფორტულად მაცვია, იმიტომ რომ როგორც გითხარით, საერთოდ პირველად რომ მეგზავრე თვითმფრინავით ძალიან რთული იყო, ანუ იმიტომ რომ ძალიან ისე მეცვა რა, ანუ ასე ვთქვათ, არაკომფორტულად და მაგით ასე ვთქვათ, ჭკუა ვისწავლე რომ ანუ შემდეგ ფრენაზე, როდესაც წავიდოდი, ჩავიცმევდი აუცილებლად სპორტულებს. ასე რომ ძალიან სპორტული და კომფორტული ტანსაცმელი მაცვია ეხლა, ფრენისთვის გამზადებული ვარ. სადღაც 15-დან შეიძლება 16 საათამდე დაგვეხარჯოს იკაიფეთ აეროპორტში. პირველი გადაფრენა არის 12 საათი, მე რამდენიმე საათი უნდა გავჩერდეთ მეორე აეროპორტში, ანუ თურქეთში, ამერიკიდან თურქეთში, ნიუ-იორკიდან კონკრეტულად და თურქეთში რამდენიმე საათი უნდა გავჩერდეთ, ხოლო თურქეთიდან ეგრევე დავაწვევით მოკლედ საქართველოსკენ რა, სამშობლოსკენ ძმაო, home sweet home. მოკლედ განახებთ ეხლა ყველაზე, ანუ შეძლებს დაგვარად ყველაზე კარგი ადგილიდან თუ ანუ რამდენი ჩანთა უნდა ჩავდო მოკლედ მანქანაში, ამის შემდეგ ჩავდებთ მანქანაში ამ ჩანთას, ამ ჩანთებს, ანუ დედაჩემის ბარგს და მამაჩემის ბარგს, ხოლო ამის შემდეგ შევეცდები გარკვეულად ანუ დაგათვალიერებინოთ ესე ვთქვათ ნიუ-იორკის ანუ ერთ მანქანის მგზავრობა მოკლედ აეროპორტისკენ. რა თქმა უნდა ამ კადრს ავასწრაფებ რომ მოკლედ მოსაწყენი არ იყოს. მოკლედ, აი ეს ორი ჩანთა როგორც განახეთ, ანუ პირველ რიგში იქით ყურადღებას ნუ მიაქცევთ, იმდენი რა გავიყრია რომ მე თვითონ არ ვიცი. თან ის არა მარტო ჩემი ნაგავია, ჩემი ძმის ნაგავიც არის.
ასე რომ ანუ ორი სტანდარტული ანუ ასაკის ბიჭის ცხოვრება ეგრე არის როდესაც ცხოვრობ ერთად ზაღე ზედახურა არის იმენა ნახევარ დასაცმელი ჩემია მართლაც ცოტა არის ჩემი და უმეტესი იქით თუ ჩემი არის რა просто ჩემთან ადგილი არა გადარომ ჩემთან ალაგებს ნუ დავიწყოთ მოკლედ ამის ბაბუც ეს არის პირველი ჩანთა რომელსაც ხედავ ანუ თუ გაინტერესებთ ეს რატომაც აქ დანიშნულები მოკლედ პირველად რო ვიმოგზაურეთ თვითფინავით ანუ ძალიან ცუდი იყო ანუ ცუდი რა ბარგს ვერ პოულობდით ანუ იმდენი ბარგი მოძრაობდა იქ რომ ანუ რთული იყო რა ასე ვთქვათ ბარგის გარჩევა და ანუ ამის შემდეგ მოკლედ ანუ ასე ვთქვათ ეგეთი რაღაცა ვისწავლეთ ანუ მოგზაურობ ის როგორც ოჯახმა რომ როდესაც მოგზაურობ შენი ჩემოდანი რამით უნდა დანიშნო ზოგი რაღაცა გულებს აბავს ხოლმე ამებზე რომ მარტივად გამოჩნდეს და ხოლო როდესაც ანუ შემდეგში აეროპორტში გადახვალ ანუ შენ ბარგს ძალიან მარტივად ამოიცნობ რა ანუ ეს არის პირველი ჩანთა აქ მიდევს ტანსაცმელი ეს არის მეორე ჩანთა აქ მიდევს ფეხსაცმელები ლონგბორდი და რაღაც გასართობის საშუალებები მოკლედ და 1000 უნდა გავიგიდე შიგნით და ეს არის მესამე ჩანთა ანუ ხილ ჩანთა ასე ვთქვათ რომელიც შეგიძლია წამოიღო და თვითფრინავში აიტანო რა შიგნით მაგ რავი ლეპტოპი ან რაღაცა რომ არ მოვიწყინო რა ალბათ რამე შეიძლება ჯონი სისის შევიძე ხოაზე ხარ და კამერის შეგურებად კი დამეს არა ნუ მოკლედ რა არ ვიცი რას გავაკეთებ ლეპტოპზე შეიძლება რამე გავერთო ან მუსიკებს მოგუსმენ რამე რომ შიგნით ფილმებიც ჩავწერე და კაი მოხამ წამოიღებს მოკლედ ამის მოგუც წავედით აი ხა ბარგის შესაძლებლად ხოლო ბარგის ჩალაგების შემდეგ კი აეროპორტისკენ
მოკლედ ბიჭები, აი ესე გამოიყურება ნიუ-იორკის აეროპორტის პარკინგი, როგორც ხედავთ, ნუ შევეცდები ხარ ჩემს უკან დაგათვალიერებინოთ სიტუაცია, მოკლედ. ეხლა ვართ აეროპორტთან, ანუ მამაჩემი ელოდება რომ რაღაცები აიღოს და ანუ ბარგს ამოვიღებთ, შევიტანთ, ანუ მე ბარგს რასაც გავაკეთებთ, ანუ დავდებთ და გაგაზავს ეგრევე ეგ ბარგი გაგაზავს ეგრევე საქართველოსკენ და ანუ ჩვენ კიდე ანუ ორი ის უნდა გამოვიცვალოთ თვითმფრინავი რა ერთი უნდა ჩავჯდეთ აქ მე გადავგაზოთ თუ სწორად მახსოვს თურქეთით მივდივართ და თურქეთიდან ჩამოვგაზავთ ეგრევე საქართველოში და ეგ არის და ეგ რა ნუ აქედან უკვე გადავინაცებ აეროპორტში და იქ დავბრუნდებით გამოდი იქიდან რომ მეკავა ძალიან ბევრი ბარგი ხელში სამწუხაროდ ვერ მოახერხე ყველაფერს კარგად გადაღება და სწორად გადაღება ისე როგორც მინდოდა პლუს კამერით გადაღებული კადრების ფუტეჯი შეიძლება ცოტა შეიკი იყოს ასე რომ იმედია მაგას არ მიწყენთ მაქსიმალურად შევეცადე ყველაფერი რაც შეიძლება კარგად გადამეღო და ყველაფერი საინტერესო ვაფშე რა თქმა უნდა აეროპორტში პროსტა ბევრი რაღაცის გადაღება ვერ მოასარი იმიტომ რომ ყველაფერი ისე არ წავიდა როგორც ჩვენ გვინდა და პლუს ერთ-ერთი დიდი ფაქტორი რამაც გამოიწვია ეს ჩვენი ცოტა არ იყოს არეულობა იყო წვიმა ანუ ძალიან ტვირს ბურხავდა წვიმა პლუს მაგის გამო არ მომეცა საშუალება გარეთ გავსულიყავი და ყველაფერი გადამეღო იმიტომ რომ წვიმისთვის რეალურად ვაფშე მზად სულ არ ვიყავი და შეიძლება ეს კამერა დაზიანებული იყო ამ წყლის გამო რა. ხო ნუ მოკლედ ამ ამერიკის აეროპორტში შევეცადე ყველაფერი გადამეღო და თურმე შუა რეისში მეთქან გავარკვე რომ რეალურად თურქეთით სულ არ მოვდიოდით დოჰათი და ამ დოჰას აეროპორტშიც გარკვეულწილად შევეცადე ყველაფერი გადამეღო. რავი, დანარჩენი ფუტეჯით იმედია ისე ამოვნებთ, იმედია მოგეწონებათ ყველაფერი. ამ ვლოგის გადაღების დროს მაქსიმალურად ვცდილობდი მეტის გადაღება პროსტა არ შემეძლო, რაც ასე ვთქვათ, შესაძლებელი იყო ჩემი შესაძლებლობებით ყველაფერი გადავიღე მოკლედ. იმედია მოგეწონებათ ეს ვლოგი და იმედია ისე ამოვნებთ დანარჩენი ფუტეჯის ყურებით. ვიდეოს დასასრულში კი რაღაცა გელოდებათ, ბოლოში გადავიღე ჩემი ასე ვთქვათ რეაქციასავით, როდესაც ჩავედი საქართველოში, სახში პატარა ასე ვთქვათ ვლოგივით. თუ რა იყო ჩემი რეაქცია ჩასვლის მერე და პატარ-პატარ რაღაცები ვილაპარაკე საქართველოზე, რა შეიცვალა, რამე. არაფერი ცუდი, არაფერი ძალიან კარგი, პროსტა ჩემი აზრები გამოვთქვი რაღაც საკითხებთან დაკავშირებით. მოკლედ, იმედია დანარჩენი ვლოგი მოგეწონებათ. იმედია ისე ამოვნებთ დანარჩენი კადრებით, იმედია წინათიც ისე ამოვნებთ. როგორც ვთქვი, მაქსიმალურად ვცდილობდი ყველაფერი გადამეღო, რისიც საშუალებაც მქონდა. რავი, დიდი მადლობა ყურადღებისთვის.
როგორც იქნა მოვედით სახში დღეს არის 24 თქვენ წარმოგიდგენთ იმდენი დღე დაგვჭირდა და იმდენი დრო რომ ყველანაირად დავლაგებული ყავით ანუ ჯერ პირველ რიგში საქართველოში აქ რო ჩამოვედით რაც გავაკეთეთ მოკლედ ანუ დედაჩემი რომ მოვიდა ანუ პირველი ერთი დღე ანუ გავჩერდით დედაჩემის დასთან ანუ დედაჩემთან და ძალიან რთული და ძალიან დამღლელი რაღაცები გავაკეთეთ რა ანუ ასე ვთქვათ ყველაფერს ვალაგებდით სახში თან ანუ მოკლედ დიდი ხანი არ ჩვენ მოსულათ ამ სახში და ყველაფრის დალაგება ანუ მოგვიწია რა ხომ მიხდით თავიდან იქ ტანსაცმელი იქ ავეჯი სახლის განიავება ათაც რაღაცა იყო გასაკეთებელი ხო როგორც კი მოკლედ პირველი ერთი დღე დავჭით ანუ დედაჩემთან და იქ ძალიან ანუ აქ იყო უბრალოდ ჩემს სახში ძალიან არეულობა და ანუ ყველაფერი დასალაგებელი რო იყო ანუ დაკანცულები რო ჩამოვიდით მოკლედ აეროპორტიდან ეგრევე წავედით დედაჩემთან რა და ეხლა ვსე როგორც იქნა მოვედით აქ სახლი დავალაგეთ რამე მაგრამ ანუ სახლი დავალაგეთ პროსტა რეალურად ანუ ფრჩხილებში რა იმიტომ რომ იმდენი რაღაცა არის არეული ჯერ კიდე მაგალითად ანუ სახლში თვითონ როგორ არის დიდი ხანი რო არ ხარ სახლებში რა ალბათ არ ვიცი თუ ვინეს კი მოგზაურიათ ანუ დიდი ხანი როტოვებს სახლს როდესაც სიტყვაზე გაზი არ არის გაშვებული რამე ანუ ყველაფერი შეიძლება ჯერ გატესტვა სანამ გაზს ჩავთავთ სახლში და ანუ იგივე ამერიკაში ეგრე არ არის მაგრამ აქ ჯერ კიდე ეგრეა რომ გასკურა და ანუ გათბობა მუშაობს გაზზე რა და ანუ რახან ეს გათბობა გაზზე მუშაობს ხო ანუ ჯერ ვერაფერს ვერ თავ სანამ არ გატესტავს ეს ხელოსანი არ მოვა და ყველაფერს გატესტავს ეს გაზი ხო ეს რიგშია რამე ერთადერთი რაც ჩავრთეთ არის ტელევიზორი და ანუ ელექტროტექნიკა რა ქვია როგორ არის power რა დენი მოკლედ ჩუკი სახში არის რა ეგრე შემიძლია თქვა ჯერჯერობით და მოკლედ აი რა ქვია 21 საუკუნესთან ანუ რა კაცობრიობასთან ჯერჯერობით ახლოს ვარ მარტო მაგხრივ რომ დენი გვაქვს არც მე და არც დედაჩემს ტელეფონის ნომრებიც არა გვაქვს ჯერ პროსტა ტელეფონები გვაქვს მაგრამ ტელეფონის ნომრები არა გვაქვს ყველაფერს დავალაგებთ მოკლედ რამე და თუ შემეძლება და მექნება მაგის დრო და საშუალება რომ ასე ვთქვათ ჩემი მეგობრები რო ამოვლენ ამე ჯერ არავინ არ იცის ვაფშე რო აქ ვარ აი ბაბში არავინ აი ერთმა მეგობარმაც კი რო ამოვლენ ასე ვთქვათ ტრაიპოს დავაყენებ ოთახში და შევეცდები რომ გადავიღო რა ნუ რაც შეხება სახლს ანუ პატარად დაგათვალიერებინებთ აი ეს ტელევიზორი აგე ეხლა არის ჩართული მოიცა მივიდე მე და რუსთავი ორი ძმა აი ეს არის მე და რუსთავი ორი შოთი მოკლედ ეხლაც კი დაჟიან უკვე ჩემ ვლოგზე მუშაობა იქ შევეცდები რომ დაგანახოთ ანუ შემიძლია კამერა შემოაბრუნო მაგრამ მეზარება მაგრად ну მოკლედ ეხლა რაღაცებზე მუშაობ და ანუ დედაჩემსაც ვეხმარები რაღაცეებში ეხლა პლუს მარტო ეგრე არის რომ ჩამოვიდით აქ ხო ანუ საქართველოში ხო დიდი ხანი არ ყოფილი ვარ და ანუ ყველაფერს საბუთები და რაღაცეები ეხლა უნდა გავიდეთ იურის რაღაცის სახლში მოკლედ რაღაცის სახლი არა არ ვიცი აქ კარგად რა ქვეიმებს ანუ მოკლედ რაღაც დაწესებულებაში უნდა მოვიდეთ და ამ დაწესებულებაში მოკლედ ანუ ყველანაირ იმებს განახლებულს მოგცემენ რა მე დაჟე პირადობის მოწობა და ეგეთ რაღაცები სულ არ მაქვს ყველაფერს განახლება სჭირდება და ანუ დრო და დრო შევეცდები რომ ანუ ეს ვლოგებში ყველაფერი ჩავსვა თუ რა თქმა უნდა საშუალება მექნება რაც შეეხება საქართველოს თუ როგორ ვიზუალზე იყო ვიტყვი რომ ქუჩები ყველაფერი დიდი მახსოვდა რა აი რო ჩამოვედი ხო და აი რუსთაველის ქუჩა ღამეს რო გავიარეთ აი რაც აი გიგანტური მეჩვენებიდა და მეგონა რომ ჩემზე აი 1000 ჯერ დიდი იყო აი ერთი ციცკნები არის ყველაფერი რო დავვოდი ხოლმე ანუ ქუჩაში რა ანუ იატაკზე მეთქი რა ქვია ეს კედელი რო არის ეს მოკლედ აღარ მახსოვს მაგ სიტყვას რა ქვია ძირსო დავვოდით ხოლმე მე ეს დიდი ქუჩები იმ ხელა მეჩვენებოდა რომ აი ერთი ციცკნა ვიყავ იმასთან შედარებით ანუ რაც ეს ქუჩები იყო და ეხლა პროსტა ისეთი პატარა და ისეთი უცნაური შეგრძნება გაქვს რომ აი რავი პროსტა რთულია გადმოსაცემად რამდენად ისეთი გზნობა არის უცნაური და პლუს რამდენად პოზიტიური და კარგი დატვირთვა მოაქვს მოკლედ ამიგობ ეს სახლი შევეცად ელემენტალური დამეთვალიერებინა იგი დავდახებში ისეთი არეულობაა რომ პროსტა მაგის ჩვენება ლოგში მე თვითონ არ მინდა იქითაც ისეთი არეულობა რომ მაგის ჩვენება მე თვითონ არ მინდა იმიტომ რომ ანუ ოთახებს და რაღაცებს ნენელა ვამზადებთ იმიტომ რომ ზაფხულში უკვე უნდა გავაკეთოთ რემონტი რა აქ დაუ სახლში ამ ზაფხულში იქნება ზედახურა კაროში და ანუ ნენელა ოთახებს ყველაფერს აი მაგალითად აი ხოვაზე ხარ რაღაცეების ჩახევა ჩამოხევა ანუ წინასარემონტო სიტუაციებია სახლში მოკლედ რა და ანუ მე ვერ ვიქნები ზაფხულში აქ ასე რომ ანუ დედაჩემი იქება მაგრამ ანუ სახლს უკვე ვამზადებთ ანუ მე რო წავალ უკვე ამერიკაში ხო და ანუ მე ზაფხულს დედაჩემი ჩამო ყველაფერი უნდა გააკეთოს რა მარტო იმიტომ რომ ეხლა რო დაგვეწყო ხო რემონტი რეალურად ანუ ამ სახლში ვერ ვიცხოვრობდი შესაბამისად პროსტა შეუძლებელი იქნებოდა და ანუ მოკლედ გადავწყვეტეთ ესე რომ ეხლა აქ რო ჩამოვალთ დავისვენებთ ანუ მე ეს დედაჩემიც ყველაფერს მოვიშორებთ რა თქვი და ანუ დედაჩემი კიდე წამოვა ზაფხულში და ზაფხულში დაიწყება უკვე რემონტი და ტვინის ბურღი და კიდევ კარგი მე მაგას გამოვტოვებ მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო რა დღეისათვის მოცემულ მომენტისთვის სულ ეს იყო და თუ რამე ესეთი კაი სიტუაცია გამეჩნდა ვლოგისთვის აუცილებლად გადავიღებ ამ ყველაფერსაც